გადაცემას ქვია ჩემი წიგნი ამ პროექტს, მოდი ასე ვთქვათ. ეს გადაცემა ითვალისწინებს იმას, რომ ჩვენ საყვარელ ლიტერატურულ ნაწარმოებებს მივცეთ ხმა. ლიტერატურული რეფერენდუმი. მე ვფიქრობ, რომ მისი ამოცანა საქართველოში არის ის, რომ დავადგინოთ, ასე ვთქვათ, სურათი, შეიძლება მძაფრი სიტყვას ვთქვათ, დიაგნოზი, რას ვკითხულობთ, რა მოგწონს, ვკითხულობთ თუ არა, კითხვა იცით, დინამიური პროცესია, ის მას არ უყვარს ზმნა წარსული, ვკითხულობდი. ძალიან ძნელია, მაგალითად, მკითხველისთვის ძალიან ბევრი წიგნიდან გამოარჩიოს სამი, მოახდინოს მათი რანჟირება და მიცეს მხოლოდ სამ, ასე ვთქვათ, ლიტერატურ ნაწარმოებს ხმა. და დანარჩენი გაანადგუროს, ხომ? რაღაცნაირად არ იქნას დანარჩენი ასახვა. ეს ძალიან ძიმეა, ჩემც მე არ გამიკეთებია მაგალითად, უცხოდ გეტყვით ასეთი არჩევა. მაგრამ თამაშის წესები არის თამაშის წესები. გარკვეული პირობები გულისხმობს, რომ ჩვენ რაღაც თამაშის წესებს ვიღებთ და თამაშობთ შესაბამისად და ესეც გარკვეული ინტელექტუალური თამაშია. და ესეთ შეხვედრები უფრო უხდება ამ გადაცემას და რატომ? იმიტომ რომ აქ ჩვენ გვაქვს არჩევანი. მივიდეთ თუ არა ასეთ ტიპის შეხვედრაზე და ჩვენ დავკარგოთ თუ არა დრო, ჩვენთვის მნიშვნელოვანი, არ წავიდეთ მეგობრებთან შეხვედრაზე, არ ნახოთ კი რაღაცა ფილმი, არ გავერთოთ, არამედ წავიდეთ სადღაც კაფეში და ვილაპარაკოთ წინგს. აი ახლა მე მინდა გთხოვოთ, რომ თქვათ თქვენი ჩემი წიგნი. დავით აღმაშენებელი კონსტანტინე გამსახურდიას. დოსტოევსკის დანაშაულზე საშეჩავზე. რატო მოხუც მეზობლის მოკლას ვაპირებ? ნადარდებათის მარცხების კანონი. ვფიქრობ, რომ ადამიანი უკეთესობისკენ შეიძლება ამას თუ წაიკითხავს. ჩვენი რჩეული წიგნები რო გითხრათ და ანაწარმოები. ჩემი რჩეული წიგნები დათა თუთაშხია და დოსტოევსკის ეშმაკნი. ორივე წიგნი ერთად მიზიდავს, რომ ეს ბესი ეშმაკნი, ესე არის ქართულად თარგმნილი, ხო? კი, ადამიანის ფსიქოლოგია ძალიან კარგად არის წარმოდგენილი. თუთაშხია.